აქ იყიდება რაღაცა განსაკუთრებული კოკა-კოლა, იცოდი? რო დალევ, მე თვითონ თელდება. რა წეღან მე გავაკეთე, ნახე. რამდენიმე წამი შეიძლება და ეს კოკა-კოლა იწებს, ასე ვთქვათ, შევსებას. კოკა-კოლის ხმას ხო გესმის? კი. ეს უცებ განთელდება. მე არა მარტო ქილა, შეგვიძლია რომ თავიც გავამთელოთ, ნახეთ უკვე თვითონ თავიც გამთელდება. როდესაც თავი გამთელდება, მე უკვე ხმასაც გაიგებ, ნახეთ? შეიძლება ხმაც გაიგო. უყურე? ბოლომდე გამთელდება, ხედავ. აქ ნახეთ, მე უკვე თავი. არა, არა, მო. შიგნითაც გაიჭება? რა თქმა უნდა, რეგენერაციის უნარი მაგას გულისხმობს. ანუ არ იცლება ეს. არ იცლება და შეიძლება ეს თავიც გავამთელოთ, საერთოდ. და ნახე უკვე ხმაც ექნება, უკვე. და მართლა დავასხავთ რა ესე. აა დაო, ჩემი რასაა? შენ გაგიმარჯოს ჩემს. ვა! თან ფასი იგივე აქვს, გაიხარეთ. მე ფოკუსი კი მეგონე, უცებ.